საქართველოს საპატრიარქოში ღირებულებითი განათლების პროგრამის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. შეხვედრაზე საუბარი შეეხო პროექტის ფარგლებში განხორციელებულ აქტივობებს. ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომდა პროგრამის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მღვდელმთავარმა აღნიშნულ პროექტში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აქტიურ ჩართულობაზე გაამახვილა ყურადღება და საქართველოს ეკლესიის მეთაურს აღსაყდრებიდან 47 წლის თავი კიდევ ერთხელ მიულოცა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, მოგესალმებით ყველას. განსაკუთრებით გვახარებს ჩვენ ამ ბოლო დროს განათლების სამინისტროსთან ასეთი მჭიდრო თანამშრომლობა და ურთიერთობა. მადლობას ვუხდი მათ ასეთი ნდობისა და ოპერატიული ქმედითი და შედეგიანი საქმიანობისთვის ამ წლინახევრის განმავლობაში. მადლობა მასწავლებელთა სახლს, მის დირექტორს ბატონ ბერიკა შუკაკიძეს და ქალბატონებს ანი კუდუხაშვილს და მანანა ჯინჯარაძეს. მადლობას ვუხდი აგრეთვე საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მამებს, სამსახურის ხელმძღვანელს დეკანოს ანდრია ჯაღმაიძეს. და ვფიქრობ, რომ სამსახურსა და სამინისტროს შორის დღეს არსებული ურთიერთთანამშრომლობა არის სრულიად ახალი ფურცელი. ამ წლების განმავლობაში საქართველოს საპატრიარქო მაქსიმალურად ცდილობს ნაყოფიერი, საჭირო და სასარგებლო ნაბიჯები გადადგას მოზარდებთან ურთიერთობაში. ამ მხრივ კი 20 საპილოტე სკოლის შერჩევა და ღირებულებითი განათლების კლუბების დაარსება მეტად მნიშვნელოვანი ფაქტია. როგორც ვიცით, უკვე 30-მდე კლუბია დაარსებული ასეთი ძალისხმევით. ამას გარდა არსებობს გარკვეული პროგრამები, გაკვეთილების სცენარები, თემები, რომლებიც ეხება მეგობრობას, ოჯახს, სამშობლოს, თავისუფლებას და ასე შემდეგ. ამ საკითხებზე სასულიერო პირთან და მასწავლებელთან ერთად მიმდინარეობს ცოცხალი მსჯელობა და საუბარი, რათა მოზარდებს ამ ღირებულებებთან დაკავშირებით ჰქონდეთ ძლიერი საყრდენი და მართებული დამოკიდებულება და შეხედულება. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია სხვა აქტივობებიც, იქნება ეს ისტორიის გაცნობა, ექსკურსია თბილისის შემოგარენში და დედაქალაქის კულტურული მემკვიდრეობის დათვალიერება თუ გასვლითი ექსკურსიები ქალაქ გარეთ. ხაზგასასმელი და მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ პროექტში ჩართული მოზარდები აღმოაჩენენ ქრისტიანული რწმენის ასპექტებს კულტურაში, მეცნიერებაში, ხელოვნებაში. შედეგიც სახეზეა. ამ ნიჭიერმა თაობამ უკვე ძალიან კარგი შედეგები წარმოაჩინეს. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მოზარდებს თავისუფლად შეუძლიათ კარგად დაუკვირდნენ მათ ირგვლივ სამყაროს, მოვლენებს, კულტურას და მიხვდნენ, რაოდენ უხვადაა გარშემო ქრისტიანული მარცვლები, ქრისტიანული სულისკვეთება და აზროვნება. ეს ყველაფერი ძალიან გვახარებს და გვაიმედებს. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ამბავი, ეს მოვლენა ჩვენს მიერ დაწყებული ეს ღონისძიება ძალიან სასიხარულოა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორესთვის, რომელიც ეცნობა ჩვენ საქმიანობას პერიოდულად და როგორც იცით, მისი ლოცვა კურთხევით ჩაეყარა საფუძველი საკვირაო სკოლების დაარსებას, რომელთა ბაზაზეც შემდგომ შეიქმნა ღირებულებითი განათლების კლუბები. იგი ღირებულებითი განათლების ყველა აქტივობას ადევნებს თვალს და ბუნებრივია, მას ახარებს ახალგაზრდებთან დანერგილი ეს მიმართულება. აქვე სარგებლობ შემთხვევით და თქვენთან ერთად ულოცავ მას პატრიარქის ტახტზე აღსაყდრების 47 წლის თავს და დიდხანს გვიცოცხლოს ღმერთმა მისი თავი და მისი წინამძღოლობით გააძლიეროს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ეკლესია. და ბოლოს მადლობას ვუხდით იმ სასულიერო პირებს, რომლებიც ამ საქმისთვის თავდაუზოგავად შრომობენ და იღწვიან. რა თქმა უნდა, მათთვის არ არის მარტივი ასეთი საქმიანობა, ვინაიდან ყველა მათგანს ყავს თავისი მრევლი, აქ თუ ამრავი საზრუნავი, საფიქრალი, ლიტურგიკული მსახურებები და ასე შემდეგ. თუმცა მიუხედავად ამისა, ისინი ყოველკვირეულად ემზადებიან გაკვეთილისთვის, სწავლობენ მასალას, ესწრებიან ტრენინგებს. იღებენ სერტიფიკატს და შემდეგ უკვე შეიარაღებული ცოდნით აღჭურვილნი მიდიან ბავშვებთან. მაგრამ ჯერჯერობით ეს ყველაფერი მცირედია. თუმცა საპილოტედ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან გზის გაკვალვა და კარგი საფუძვლის გაჭრა, რა თქმა უნდა, სამომავლოდ რაოდენობასაც გაზრდის, კიდევ უფრო მეტი სასულიერო პირი გადამზადდება ამ მიმართულებით და განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით და მოზარდი თაობის დიდი ნაწილი უფრო ხშირად, აქტიურად და საფუძვლიანად ჩაერთვება ღირებულებითი განათლების ყველა ღონისძიებაში.
ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდნენ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე. ამავე სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი ბერიკა შუკაკიძე და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის არაფორმალური განათლების პროგრამის ხელმძღვანელი ანი კუდუხაშვილი. ღირებულებითი განათლების პროგრამის ფარგლებში სკოლებში განხორციელებულ პროექტებსა და დადებით შედეგებზე ისაუბრეს სკოლის დირექტორებმა, პედაგოგებმა და მოსწავლეებმა. მოგესალმებით, მეუფე გვაკურთხეთ, მოგესალმებით, მამებო, ძვირფასო სტუმრებო. უკვე მეორეჯერ ამ შენობაში გვიწევს განათლების სამინისტროს და საპატრიარქოს ერთი მიზნის ქვეშ გაერთიანებული შეხვედრა, ეს არის ჩვენი მოზარდები, ჩვენი სკოლის მოსწავლეები და სუსტად ერთი წელი გავიდა 29 დეკემბერს იქნება ერთი წელი, როდესაც ჩვენ მამებს პირველ გადამზადებაზე სერტიფიკატები მივეცით და კიდევ უფრო ერთი წლის იქით, ანუ წელიწადნახევრის წინ დავიწყეთ გადამზადება იმ სასულიერო პირებისა, რომლებმაც უკვე დღეს 20 საპილოტო სკოლაში 30 კლუბი დააარსეს. ასე რომ ვფიქრობ, ერთი წლის განმავლობაში ცოტა რამ არ არის და დღევანდელი დღე ზუსტად ითვალისწინებს ერთგვარ გადახედვას, შეჯამებას, შემაჯამებელი ღონისძიება, თუ რა იყო, როგორ განვითარდა ეს ყველაფერი და ძალიან გვახარებს თქვენი სტუმრობაც და ამ ყველაფერში მონაწილეობაც. ქრისტიანული პარალელები ლიტერატურაში, მეცნიერებასა და ხელოვნებაში ამ სახელწოდების კონკურსში გამარჯვებულები გამოავლინეს. ფულადი ჯილდო გადაეცათ ღირებულებითი განათლების კლუბებს. აღნიშნული თანხით კლუბი სოციალურ პროექტს განახორციელებს. აღსანიშნავია, რომ კონკურსი ღირებულებითი პროგრამის ფარგლებში ჩატარდა. წლების განმავლობაში გქონდა ჩვენ ცდელობა, რომ მოგვეძებნა ფორმა, რომლითაც ბავშვებთან, სკოლის მოსწავლეებთან შევძლებდით ქრისტიანულ ღირებულებებზე საუბარს. საბოლოო ჯამში აი ამ ძიებით ესეთი ფორმა იქნა შერჩეული. სალონური საუბრების სტილშია ეს, ყოველგვარი დავალებების გარეშე. კლუბები შეიქმნა სკოლაში და ამ კლუბში ნებაყოფლობით, ვისაც აქვს სურვილი, ერთიანდება ამ კლუბში და კვირაში ერთხელ მოძღვარი ახერხებს მათთან საუბარს. ამ საუბრებში იგულისხმება ის, რომ თავად შინაარსი მომზადებული გვაქვს გარკვეულ თემებზე, რაც უკავშირდება ყოფით ცხოვრებაში გამოვლენილ საკითხებს, რომელიც ქრისტიანულ შუქზე არის დასაშლელი და დასანახი და ასევე საუბრები, რომელიც შეიძლება ესეთ თავისუფალ ფორმატში წარმოიშვა საჭიროების მიხედვით, რაც მოსწავლეებს აქვს. ეს საუბრები საშუალებას იძლევა ჩაღრმავებას ქრისტიანულ სწავლებაზე და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მოძღვრების ფონზე მიმდინარეობს. აქ არის აქტივობები, ყველა ეს აქტივობა, რაც საპატრიარქომ აქამდე ახალგაზრდებთან ურთიერთობაში შეძლო რომ შეემუშავებინა, ეხლა თავს იყრის ეს კლუბებში. რამდენიმე თვე არის 20 საპილოტო კლუბი დაფუძნდა და აი ამ რამდენიმე თვის განმავლობაში უკვე შედეგი გვაქვს. უკვე ამ ბავშვებმა თავისი შემოქმედების ნაწილში წარმოადგინეს თავისი ხედვა ვიდეოკლიპების სახით მათ შორის, რომელიც შინაარსიც არის დავინახოთ ქრისტიანული მარცვლები კულტურაში, ხელოვნებაში, მეცნიერებაში და გამოვლინდა გამარჯვებულები, დავაჯილდოვეთ და გქონდა დიდი დღესასწაული დღეს შემაჯამებელი ღონისძიება ესეთი სადღესასწაულო ფორმით ჩატარდა. უსაზღვროდ მნიშვნელოვანი არის დღეს დღევანდელ რეალობაში ღირებულებითი კლუბის არსებობა, რადგანაც ის ცდილობს, რომ საზოგადოებაში, მოზარდ თაობაში ჩათესოს ღირებულებები, ფასეულობები, რომელიც ქრისტიანობას ეფუძნება. და ამას ეფუძნება რეალურად ევროპული ღირებულებებიც, სათავე არის მათი სწორედ ქრისტიანული მოძღვრება. და ეს ჩვენ გვახარებს და რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ესეთი კლუბების არსებობა. ახლა მოხდა შემაჯამებელი შეხვედრა, რომ იყვნენ მოწვეული პედაგოგები, სკოლის დირექტორები, მოსწავლეები და ასევე დღეს დააჯილდოვეს რამოდენიმე სკოლის მოსწავლეები და მე მინდა სიხარულით ვთქვა, რომ 124 სკოლის ხელმძღვანელი პედაგოგი გახლავართ ღირებულებითი განათლების და ამ სკოლის ბავშვებმა პირველი ადგილი მიიღეს, დიდი შრომა ჩაიდო და ქრისტიანული მარცვლები მოვიღეთ ჩვენ ფილმი მატრიცადან. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესო იყო
მსმენელებისათვის და მაყურებლისათვის და ვიმედოვნებ, რომ კიდევ მრავალი ესეთი ღირსშესანიშნავი და საინტერესო პროექტი განხორციელდება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი შეჯამება პროექტისა, სადაც განათლებისა, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო წარმოდგენილი მასალებთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის სახით საპატრიარქოსთან ერთად ახორციელებს ასეთ მნიშვნელოვან პროექტს. ეს არის თანამშრომლობა ორ ინსტიტუციას შორის, ჩვენ მრავალი სხვა პროექტიც წარმატებით განხორციელებია და შეფასების სახით შემიძლია გითხრათ ეს ბედნიერი, ამდენი ბედნიერი ბავშვის სახე, ამდენი ბედნიერი მასწავლებელი, რომლებიც მიესალმებიან სასულიერო პირების სკოლაში საკლუბო ფორმით ჩართულობას. ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ღირებულებითი განათლების კლუბის ფარგლებში, ხოლო პროექტის მიზანი იყო ჩვენ წარგვედგინა ისეთი საქმე და სფეროები, რომელიც ასახავს ქრისტიანულ საქმეებს სხვადასხვა სფეროებში და პირობებში. მე წარმოადგენ 124 საჯარო სკოლას და ჩემი გუნდი გახდა პირველი ადგილის გამარჯვებული და ჩვენ მოვხერხეთ და გავაკეთეთ ისეთი პროექტი, რომელიც ასახავდა ფილმ მატრიცას და ფილმ მატრიცაში ჩვენ წარმოადგენთ ისეთი მომენტები, სადაც ასახული იყო ქრისტიანული მომენტები. ჩვენ ამ კლუბის საშუალებით ვსწავლობთ ერთგულებას, თანადგომას და კლასელები და მეგობრები ერთმანეთს ძალიან კარგად ვუახლოვდებით. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო ამ პროექტში მონაწილეობის მიღება და იმედი გვაქვს, რომ კვლავ მივიღებთ ბევრ მსგავს პროექტებში მონაწილეობას. 106 საჯარო სკოლის ღირებულებითი განათლების კლუბმა მონაწილეობა მიიღო პროექტში, რომელშიც უნდა გვეპოვა ქრისტიანული ღირებულებების სხვადასხვა სახეებში, ხელოვნების დარგებში. ჩვენავე ერთ ანა კალანდაძე, ვინაიდან მისი 100 წლის იუბილე შესრულდა წელს. პროექტში მონაწილეობა მოგცა ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია, გამოცდილება, შეგვძინა ახალი მეგობრები. ავიღეთ მეორე ადგილი, რისთვისაც ძალიან მადლობლები და მოხარულები ვართ. ამავე დროს ღირებულებითმა განათლებამ ჩვენ სკოლაში შემოიტანა სიხალასე, სიკეთე, სიყვარული, გავიცანით ძალიან ბევრი ადამიანი და უფრო მეტად დავუახლოვდით ჩვენს რწმენას. მოხარულები ვართ, რომ ღვთაგი თეოდორე ჩვენთან მოდის ყოველ კვირას და მადლობას ვუხდით ასეთი კარგი პროექტებისთვის საპატრიარქოს. ჩვენი თემა იყო ქრისტიანობის როლი სხვადასხვა სფეროებში და კონკრეტულად ჩემმა გუნდმა იყო ქრისტიანობის როლი მეცნიერებაში. უფრო რო დავაკონკრეტოთ, ეს იყო ეთნოგრაფია და ვიმუშავეთ კერძოდ სამოსზე და ჩვენმა გუნდმა იყო მესამე ადგილი. ეს საკმაოდ ისეთ სასიხარულო ამბავი იყო, იმიტომ რომ შრომა საკმაოდ დაგვიფასდა და რეალურად ეს რამდენიმე დღიანი შრომა საკმაოდ შედეგიანი გამოდგა. შეგახსენებთ, რომ პროექტი ღირებულებითი განათლება საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებითა და განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. საპილოტედ შეირჩა თბილისის 20 საჯარო სკოლა, სადაც ღირებულებითი განათლების 30 კლუბი ჩამოყალიბდა. ამ დროისთვის 750 მოსწავლეა ჩართული. პროექტში მონაწილე პედაგოგებსა და სასულიერო პირებს მიტროპოლიტ-შიოსგან მადლობის სიგელები გადაეცათ. დღეს ჩატარდა ღირებულებითი განათლების პროგრამის შემაჯამებელი ღონისძიება. ერთი სემესტრის განმავლობაში 20 საპილოტე სკოლაში მიმდინარეობდა პროგრამის პილოტირება. ვფიქრობთ, რომ წარმატებით გაართვა პროგრამამ პილოტირების ეტაპს თავი და იანვრიდან უკვე ჩვენ დაგვემატება რამდენიმე საპილოტე სკოლა წლის ბოლომდე და რა თქმა უნდა ეს მატება ისევ და ისევ გაგრძელდება. ასევე დღეს გამოვავლინეთ გამარჯვებულები კონკურსის ქრისტიანული პარალელები ლიტერატურაში, მეცნიერებასა და ხელოვნებაში და სწორედ აი ამ კონკურსის შედეგებმაც ბავშვების აქტიურობამ, ჩართულობამ და мотивაციამ კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა, რომ კლუბის არსებობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისათვის. ძალიან მადლიერი ვარ იმის გამო, რომ სკოლებში შემოვიდა ღირებულებითი განათლების კლუბი და ბავშვებს ძალიან დიდი რამ შესწინა. დაამეგობრა ერთმანეთთან, დაახლოვა ეს ბავშვები, გახადა უფრო გულწრფელები. ძალიან მნიშვნელოვან თემებზე მიმდინარეობს ხოლმე საუბრები, აქტივობები, ძალიან ბევრი სასარგებლო რამ დაგეგმეს ბავშვებმა, სოციალური პროექტები მიიღეს, სხვადასხვა კონკურსში მონაწილეობა და ამას ყველაფერს ვაკეთებდით ერთად. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დამსახურება ამაში ჩვენი მამა თეოდორე ბარნაშვილის, რომელმაც ბავშვებს ძალიან შეაყვარა თავი და დიდი გულმოდგინებით ელია ხოლმე მის მოსვლას და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს საპატრიარქოს
განათლების სამინისტროს ამ უმნიშვნელოვანესი პროექტისთვის. უდიდესი მნიშვნელობა აქვს ამ კლუბის არსებობას სკოლაში, რადგან ბავშვები მომავალ თაობას უზრდით, რა თქმა უნდა, ჩვენ და მათთვის უმნიშვნელოვანესია ღირებულებების ცოდნა, რაც შემდგომში დაეხმარებათ, რა თქმა უნდა, საზოგადოებაში და ასევე აი ძალიან შეეცვალათ წარმოდგენა სასულიერო პირების მიმართ და ეს ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ თითქოს გაუცხოვება იყო სასულიერო პირებსა და დანარჩენ საზოგადოებას შორის და აი ამ სიახლოვემ ისეთი ურთიერთკავშირი გამოიწვია, ბავშვებმა დაიწყეს აღსარების თქმა, ახლომდებარე ტაძრების მოძიება, რომ მივიდნენ ეკლესიაში. აი რაღაცნაირი ისეთი ის მოხდა, სიკეთით ივსება ის დღეები, როცა მოდის და გსტუმრობს ხოლმე მამაო, იმიტომ რომ უამრავ შეკითხვებს აგროვებენ ბავშვები, წერენ, მერე უსვამენ სასულიერო პირს და ისინი მიხვდნენ, რომ ჩვენ ერთი საზოგადოება ვართ და ჰარმონია გვჭირდება თანაცხოვრებაში და აი ამით გაძლიერდება ჩვენი ქვეყანა. ღონისძიების დასკვნით ნაწილში ანსამბლ მარულას წევრებმა სხვადასხვა მუსიკალური ნომერი შეასრულეს.